იმის მიუხედავად, რომ დარწმუნებული ვიყავი, მთელი 9 თვე საკმარისი დრო დავხარჯე იმისთვის, რომ ანა შემემზადებინა როგორღაც ტყუპების დაბადების მომენტისთვის, აღმოჩნდა, რომ დიდად არაფერი არ გამომსვლია, რადგან ანას რეაქცია არ იყო მაინც და მაინც სასიამოვნო. მოგეწოდა დედი? თუ ჩხავია ძალიან. როდესაც პირველად ნახა თეკლა და სანდრო, როგორც ჩანს მოლოდინი ჰქონდა, რომ უკვე გაზრდილ, ლამაზ, ჩამოყალიბებულ ბავშვებთან მოუწევდა ურთიერთობა და როდესაც შერჩა ორი ჩხავანა არსება, საშინლად გაუცრულდა იმედი. დაიწყო ეჭვიანობა ყველაფერზე, უკლებრივ, ყველა დეტალზე. ცდილობდა ნებისმიერი სტუმრისთვის, რომელიც სახლში მოვიდოდა, რომელიმე მათგანი ეჩუქებინა და როდესაც დარწმუნდა, რომ მათ თავიდან ვერ მოიშორებდა, შემდეგ უკვე ჩემზე დაეწყო აგრესია და მეუბნებოდა, რომ რად გინდოდა ეს ბავშვები და თუ მაინც და მაინც ერთი მოგეყვანა, ეს ორი რა უბედურებაა, რამდენია.